დაფიქსირდა კორონავირუსის პირველი შემთხვევა. Ზუსტად ერთი წლის წინ ღამის 10 საათზე გავიგეთ, რომ საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. Პირველი COVID პაციენტი ირანიდან აზერბაიჯანის გავლით საქართველოში ბრუნდებოდა. საზღვარზე შემოწმების შემდეგ სიმპტომები გამოუვლინდა და სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანით პირდაპირ ინფექციურ საავადმყოფოში გადაიყვანეს. კვლევას სამჯერ ჩაუტარეს და სამივეჯერ დადებითი პასუხი მიიღეს. ასე გახდა საქართველოს მსოფლიოს რიგით 46-ე ქვეყანა. Სადაც COVID-19 შემოვიდა. Ვიყოთ მშვიდად. Არ გვაქვს პანიკის საფუძველი. Და მაინც იყო შიში და გაურკვევლობა. Პანდემიის დასაწყისში COVID-19 შესახებ მხოლოდ ის ვიცოდით, რომ ვირუსი სწრაფად ვრცელდებოდა და ადამიანები იღუპებოდნენ. Ხედავდით, თუ როგორ უჭირდა მსოფლიოს წამყვან ქვეყნებს ინფექციასთან გამკლავება და პარალელებს საქართველოსთან ვავლებდით. Ისევე როგორც მსოფლიოში, საქართველოშიც მატულობდა COVID ინფიცირებულთა რაოდენობა. ციფრებთან ერთად ექიმების 7 ტონი უფრო შემაშფოთებელი ხდებოდა. Ვერ წარმოუდგენიათ ადამიანებს რა ხდება ჩვენ რეანიმაციაში. Არ მინდოდა ამ სიტყვის მომაგავ როგორ იხჩობიან ადამიანები. ვეღარ აუთვლით საქართველოში კუბოებს. აი ეს გვინდა? დავრჩეთ სახლში. COVID-19-მა ნელ-ნელა შეცვალა ჩვენი ცხოვრების წესი. Სოციალური ცხოვრებიდან იზოლაციაში გადავედით. თანდათან დავივიწყეთ ჩახუტება, გადაკოცნა და ხელის ჩამორთმევა. Აქტიურად დავიწყეთ საუბარი პირად ჰიგიენაზე. მაშინ ჩემს მსგავსად ალბათ კიდევ ბევრმა აღმოაჩინა, რომ კორონამდე ხელებს წესების სრული დაცვით არ ვიბანდით. ამ თემაზე იმდენად ხშირად ვსაუბრობდით, რომ იუმორისტული ფოტოკოლაჟების გაკეთებაც არ გაგვჭირვებია. დაცვის მთავარი საშუალება გახდა პირბადე და ფიზიკური დისტანცია. იუმორი არც ამ შემთხვევაში დაგვიწყებია. კორონავირუსის კიდევ ორი ახალი დადასტურებული შემთხვევა გამოვლინდა საქართველოში. ეს 9 მარტის პირდაპირი ეთერია. ჯერ კიდევ ის პერიოდია, როდესაც ორი ახალი შემთხვევა გვაშინებდა. თავდაპირველად კორონავირუსი საზღვარგარეთიდან შემოსულ მოქალაქეებს უდასტურდებოდათ. არ გვქონდა შიდა გადაცემის შემთხვევები, რაც გვამშვიდებდა. თუმცა ინფიცირებულთა მატებასთან ერთად დაიწყო საუბარი საგანგებო მდგომარეობის შესაძლო გამოცხადებაზე. შეიზღუდება გადაადგილებისა და მიმოსვლის საკუთრების, შეკრებისა და თავშეყრის უფლებები, საჯარო სერვისების მიწოდების შესაძლებლობა. საბოლოოდ საგანგებო მდგომარეობა 21 მარტს გამოცხადდა. მაშინ საქართველოში კორონავირუსი მხოლოდ 49 ადამიანს ჰქონდა დადასტურებული. საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებიდან 2 დღის შემდეგ ქვეყანაში შიდა გადაცემის პირველი შემთხვევა გამოვლინდა. ეპიცენტრი მარნეულისა და ბოლნისის მუნიციპალიტეტები იყო. მარნეული და ბოლნისი წითელ ზონებად გამოცხადდა. აიკრძალა ქალაქის დატოვება, დაიხურა ყველა ობიექტი სასურსათო მაღაზიებისა და აფთიაქების გარდა. ადგილობრივებს გარეთ გასვლა მხოლოდ იმ შემთხვევაში შეეძლოთ, თუ აფთიაქში, სასურსათო მაღაზიაში ან საავადმყოფოში მიდიოდნენ. ნელ-ნელა გამკაცრდა შეზღუდვები მთელი საქართველოს ტერიტორიაზე. 31 მარტს საყოველთაო კარანტინი მთელი ქვეყნის მასშტაბით გამოცხადდა. ამოქმედდა კომენდანტის საათი. აიკრძალა 3 ადამიანზე მეტის თავშეყრა. 70 წელს გადაცილებულ მოქალაქეებს აიკრძალათ გარეთ გასვლა. ამ დროისთვის საქართველოში ჯერ მხოლოდ 110 COVID ინფიცირებული პაციენტი იყო. მომდევნო დღეებში კი ინფიცირებულთა რაოდენობა ერთეული შემთხვევებით იზრდებოდა. 4 აპრილს გარდაცვალა ცვალების პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. ეს გახლდათ ქალბატონი, რომელსაც აღენიშნებოდა მრავლობითი ქრონიკული დაავადებები და COVID ინფექციის ფონზე მას გაუვითარდა ორმხრივი პნევმონია.
გამავლობაში ნელ-ნელა დაიხურა სკოლები და ბაღები, კვების ობიექტები, კინოები, თეატრები, სპორტ დარბაზები, გაჩერდა საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ბოლოს აიკრძალა კერძო ავტომობილებით გადაადგილებაც. Თუმცა იყვნენ ისეთებიც, რომლებმაც გამოსავალი ამ შემთხვევაში ციპოვეს. COVID-19-ის პირველ ტალღასა და მკაცრის შეზღუდვების პერიოდს დაემთხვა აღდგომის დღესასწაული. Რამდენიმე კვირის განმავლობაში არ ჩერდებოდა დისკუსია იმაზე, უნდა მიეღოთ თუ არა მოქალაქეებს ზიარება ერთი კოვზიდან, უნდა მისულიყვნენ თუ არა ადამიანები აღდგომის ღამეს ეკლესიაში. Საბოლოოდ მრევლის ნაწილი ტაძარში მაინც შეიკრიბა. Ამათობდით იმაზეც, თუ რატომ არ შეიძლებოდა ტაქსიში სამ ადამიანზე მეტის ჩაჯდომა, დაგვიცავდა თუ არა საქართველოში დამზადებული პირბადე. Იმის გამო, რომ ყველაფერი დაიკეტა, მოქალაქეებმა თავისუფალი დროის გატარება ღია ცისქვეშ გადაწყვიტეს. ინტერნეტში კი გამოჩნდა ფოტო, რომელიც გვეუბნებოდა, რომ თავშეყრის ადგილებში COVID-19 გველოდა. Ზოგიერთ ხალხმრავლობა არა, მაგრამ უცხო ქვეყნის მოქალაქეები აშინებდა, ამიტომ სოციალურ ქსელში ასეთი ფოტოც გამოჩნდა. Ახალი ვირუსის აღმოჩენის პირველივე დღიდან ველოდით ვაქცინასა და მედიკამენტს. Მეცნიერები COVID-19-ს ნელ-ნელა სწავლობდნენ და კორონას შესახებ ინფორმაციაც ყოველდღიურად იცვლებოდა. Მედიკოსები მკურნალობის ნაცნობ მეთოდებსა და წამლებს COVID-პაციენტების მკურნალობის დროს იმ იმედით იყენებდნენ, რომ რომელიმე გაამართლებდა. 2021 წლამდე ვაქცინა მაინც არ იქნება. მაქსიმალურად გავწელოთ დრო, რომ მომასწროთ ექიმებმა და მეცნიერებმა წამლის ან ვაქცინის შეთავაზება. ამასობაში კი საგანგებო მდგომარეობის 63 დღე გავიდა და შეზღუდვების შემსუბუქებაც დაიწყო. საგანგებო მდგომარეობა და კომენდანტის საათი 23 მაისს მოიხსნა. ერთი კვირის შემდეგ ამუშავდა საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ივნისის დასაწყისში სრულად გაიხსნა კვების ობიექტები. თითქოს ჩვეულ ცხოვრებას დავუბრუნდით, თუმცა ისევ პირბადითა და ფიზიკური დისტანციით. ზაფხულში საქართველოს მწვანე ზონის სტატუსი ჰქონდა. Ზაფხულის შემდეგ ვითარება შეიცვალა. დამსვენებლების დიდი რაოდენობის გამო რეგიონში ერთდროულად რამდენიმე კლასტერი გაჩნდა. ამის გამო 25 სექტემბრიდან აჭარაში შეზღუდვები დაწესდა. გადავედით წითელ ზონაში. საქართველოში შემთხვევების რაოდენობამ შემოდგომაზე განსაკუთრებით მოიმატა, გაიზარდა გარდაცვალების შემთხვევები. ანტირეკორდით გამოირჩევა 5 დეკემბერი. 24 საათის განმავლობაში COVID-19 5450 ადამიანს დაუდასტურდა. 19 დეკემბერს კი ყველაზე მეტი 53 ადამიანი გარდაიცვალა. ქვეყანაში ნელ-ნელა შეზღუდვები თავიდან დაწესდა. პირბადის ტარება ღია სივრცეში, ქუჩაშიც სავალდებულო გახდა. კლინიკებში ადგილის არარსებობის გამო მსუბუქი პაციენტების სახლში მკურნალობა დაიწყეს. 28 ნოემბრიდან ქვეყანაში სრული კარანტინი მეორედ გამოცხადდა. Სრული კარანტინის დაწესებიდან 3 თვის შემდეგ ინფიცირებულთა რაოდენობა შემცირებულია. თუმცა თუ პირველ და მეორე ტალღას ერთმანეთს შევადარებთ, სხვაობას აშკარად დავინახავთ. არადა ახალი ვირუსის მაშინ უფრო გვეშინოდა. დღეს კი თითქოს მასთან ერთად ცხოვრება ვისწავლეთ. COVID-19-ის პირველი შემთხვევის დადასტურებიდან ზუსტად 1 წლის შემდეგ კვლავ შეზღუდვების მოხსნასა და ვაქცინას ველოდებით. Ხედავდი იმისა, რომ აგერ ახლა ხანს ხდებოდა და ხდება ეს ყველაფერი, მაინც საინტერესო იყო შეჯამებულად ამ ყველაფრის ნახვა. ჩვენი ნულოვანი პაციენტი კი, ტელეკომპანია იმედის ნულოვანი პაციენტი, აგერ ბატონი ზურაბ ბალანჩივაძე გვიზის სტუდიაში, ის იყო პირველი მერცხალი, ოღონდ პირველი მერცხალი ისტორია. მოკლედ, სხვა დამსახურება სხვადასხვაგვარებიც აქვს ზურას, ხო? მაგრამ ხო, ჩვენთვის 2020 წელი დაიწყო დღეოდელ დღეს შარშან. ხო, 2020 წელი იმ ცუდი გაგებით, როგორიცაც ეს რომ ამბობდნენ, რომ ჩვენ COVID-დან თანასხოვრება უნდა ვისწავლოთ, ვერასდროს ვერ წარმომედგინა რას ნიშნავდა ეს და დღეს ჩვენი ყოველდღიურობა გახდა სამწუხაროდ. აჰა, სახლიდან რო გადიხარ და გასაღებს და პირბადეს და საფულეს რო იღებ, აი გარე უკვე თანაცხოვრება რა. და სანიტაიზერსაც იქვე. მაგრამ უკვე თითოული პალტოს ჯიბეში თითოეული სანიტაიზერი